Ման 8 წლიანი საჟელი სრულად მოიხადა, თუმცა პენიტენციურ დაწესებულებაში რჩება მაიერ ჩაულიშვილი. მისი ვადამდე გათავისუფლება საპროცესო შეთანხმებაზეა დამოკიდებული. ცენტრპოინტის საქმეზე მერიასთან და პროკურატურასთან მოლაპარაკება დასკვნით ეტაპზეა. მიზანი დაზარალებულების საცხოვრებელი ფართები დაკმაყოფილება. მინდა ბოდიში მოუხადო იმისთვის, რის გადატანაც მოუწიათ ჩვენს გამო. შეიძლება გააზრებული თუ გაუაზრებელი შეცდომების გამო. 4 წლიანი პატიმრობა დასრულდა. ქრონიკისთვის მიცემულ ინტერვიუს დაზარალებულებისთვის ბოდიშის მოხდით იწყებს. ამბობს, რომ 4 წელი ციხის ერთსაკანში მსჯავრდებულ დასთან ერთად დაზარალებულების დაკმაყოფილების გეგმაზე მუშაობდა. რუსუდან კერვალიშვილი განაჩენის გამოცხადების დღეს იხსენებს და ამბობს, რომ იცოდა, გაამტყუნებდნენ. მე სამანტყოფოდან წავედი სასამართლოზე, იმიტომ რომ ჩემი სიძე ვახტანგ ჩეულიშვილი კვდებოდა. ყველაზე რთული იყო, რომ უნდა შევსულიყავი მაიასთან და მეთქვა მისთვის ეს ამვითარების შესახებ. ამიტომ ძალიან ძიმე წუთები გადავიტანე იმ პერიოდში. 4 წელიწადი ვიყავით მე და მაია ერთად ერთ ოთახში და შემიძლია გითხრათ, რომ გარკვეულ წილად ამაში იყო ძალიან ბევრი ადამიანური მომენტი. ჩვენ დაგვიბრუნდა დაახლოებით ბავშვობა. ყველა პატიმარმა იცის და ყველა თანამშრომელმა მაიას მუშაობა ტელეფონით ციხიდან. მისი დღე თენდება ამაზე ფიქრით და ღამდება ფიქრით, რომ იმ ადამიანებს, რომელიც გვენდნენ, მხოლოდ მაშინ ვიქნებით ბედნიერები, როდესაც ისინი იქნებიან კმაყოფილები. სხვანაირად ჩვენი ბედნიერება ამ ქვეყნად შეუძლებელია. კერვალიშვილი გვიყვება, რომ მერიასთან და პროკურატურასთან მოლაპარაკება დასკვნით ეტაპზეა. კომპანიამ უკვე გადასცა მიწები და ქონება, რომელიც საქმეში არსებული ყველა დაზარალებულის დაკმაყოფილებას ეყოფა. პრაქტიკულად ყველა პროექტი უკვე არის შესაბამის ინვესტორებზე გადანაწილებული და ხელშეკრულებები დადებული. ანუ დარჩენილი არის რამდენადაც ჩვენ ვიცით ძალიან მცირე სამუშაო. ამას ეხა მაია ძევლად არ უნდა იყოს ციხეში. მე ვთვლი, რომ აი მოვიდა ის დრო, როდესაც უნდა დაიძრას და უნდა დაიწყოს. მით უმეტეს რაც შეგვეძლო ჩვენ გავიღეთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აღდგომამდე შევხვდებით ერთმანეთს. იმედი მაქვს. აპრილი ეს ის ვადაა, როდესაც საპროცესო შეთანხმების ბოლო დეტალები უნდა გაფორმდეს. ცენტრპოინტის ადვოკატი ამბობს, რომ ყველა დოკუმენტს ხელი უკვე მოეწერა. ცენტრპოინტ ჯგუფმა გადადგა ყველა ის ნაბიჯი, რისი გადადგმაც კი შეეძლო. მობილიზებულია ის ქონებები, რომელიც გააჩნდა ცენტრპოინტ ჯგუფს და ამ ქონებებს აქვს ის რესურსი, რომ დააკმაყოფილდეს როგორც დაზარალებულები, ასევე ინვესტორისთვის საინტერესო იქნეს ამ შენებლობების დასრულება. წინ არაფერი არ უდგას შეთანხმებასაც მაიარ ჩეულიშვილთან, საიმისოდ რომ დაზარალებულთა ინტერესები იქნეს მაქსიმალურად დაკმაყოფილებული, მაქსიმალურად მოკლე დროში. მაიარ ჩეულიშვილის მიმართ ორი გამამტყუნებელი განაჩენი გამოცხადდა. ის ახლა 7 წლიან სასჯელს იხდის, საიდანაც 5 წელი უკვე საპატიმროში გაატარა. მისი ვადამდე ადრე გათავისუფლება საპროცესო შეთანხმებაზეა დამოკიდებული. დაზარალებულები ამბობენ, რომ გარანტიების მიღების შემთხვევაში მზად არიან ჩეულიშვილის გათავისუფლებას ხელი მოაწერონ. სანამ მყარი გარანტიები, მყარი იურიდიული გარანტიები არ გვექნება ჩვენ ყველა ობიექტს, აი ამ 14 ობიექტს. იქამდე ჩვენ რა თქმა უნდა ერთულოვნად გადაწყვეტილი გვაქვს, რომ არ დავეთანხმოთ ქალბატონი მაიას გარეთ გამოძალებას. სახელმწიფო ბრალდება საპროცესო შეთანხმებას და მხარეების საბოლოო მორიგებას ელოდება. ცენტრპოინტის გახმაურებულ საქმეზე რუსუდან კერვალიშვილსა და მაიარ ჩეულიშვილის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი 2017 წლის 31 მარტს გამოცხადდა. ისინი 11 მილიონ ლარამდე თანხის გაფლანგვაში სასამართლომ დამნაშავეცნო. სასამართლო განხილვა შეჩერებულია გუკარ ჩეულიშვილის ბრალდების ეპიზოდზე. თუ შეთანხმება ვერ შედგება და ეგრეთ წოდებული მაგნოლიას ეპიზოდზე გამამტყუნებელი განაჩენი ჩენი გამოცხადდება, მას 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება.